მოგესალმებით, ბიტ ტიაჯიზა მომღერალ დიზაყენიო სოთხი დედმამიშვილი ყავს ცნობილი დედის მხრიდან ორი ძმა, ხოლო მამის მხრიდან ორი და მაია ჯაბუას სამი ქორწინებიდან სამი შვილი ყავს. ლიზა მაიას შვილებს შორის შუათანა. ლიზას მამაც მეორედ არის დაოჯახებული და ლიზას გარდა კიდევ ორი გოგონა ყავს. ცოტა ხნის წინ ლიზამ სოციალურ ქსელში ერთ-ერთი დის თიკუნა ყენიას ფოტო გამოაქვეყნა დების საოცრად გვანან ერთმანეთს. ლიზას მამასთან განსაკუთრებული ურთიერთობა აქვს, რაც მისი სოციალური ქსელებიდანაც ჩანს. ლიზა მამაზე ყოველთვის განსაკუთრებულად საუბრობს და ერთ-ერთ ინტერვიუში იმასაც ამბობს, რომ მამას უფრო მეტრამეს უყვება ვიდრე დედას. მაია ჯაბუას მეამბოხე ქალიშვილის ლიზა ყენიას მამას მთელი თბილისი იცნობს და პატივს სცემს. ლიზას მამა საოცრად მღერის. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხირათა, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები, დალაიქეთ და გააზიარეთ.